Мама. რაღაც მოწყენილი მეჩვენები და ისე ვიზაშენ სხვარი ჩხუდა. არა. აბა რა მოხდა? მიჯერეთ ვიცე ჩემი არ შუაში. ამერე ახლა ეგრე აპირებს ხორების გაძევებას. ანა გატყო ძალიან იცლები. ეგ შენი დაკარები და მეგობრები არ გამოგადგებია. აუ დაკალთა დავში და ცოტა დავლიეთ და ძალიან სუსტად მომწონდა. თავი დამანებე რა. უკვე დიდი ვარ და მინდა დავლევ, მინდა მოვწევ და რასაც მინდა იმას გავაკეთე. სერიოზულად გეკითხე. შემოვიდა ვიღაცა კაცი. გამარჯობა. გაგიმარჯოს. სიგნალი იყო. ამ დროს მესმის სროლის ხმა და დიდი ხმა მოვიდა. გასასვლელიც არსად არ იყო. დავდი. აი, ანუ საით არის ვიცი რა იყო? აი, თითქოს რაღაცის თქმა უნდა და ვერ მეუბნებოდა ვერაფერს. ჩუმა დიდგა ხმას არიღებდა, მიყურებდა, მათვალიერებდა. მესმის რამდენად მძიმე ტკივილს ატარებ. მაგრამ შურის ძიება ვერ გაპოვნინებს უთის სამართალს. ვერც სიმშვიდეს და შვებას მოგიტანს. ანა! ხორა! ვერ ვივიწყები ტკივილებს, რაც ადამიანებმა მომახენეს. რაც თვალწინმა მომიკლეს. თქვენი აზრით, იმ ბავშვის ცხოვრება როგორ წარიმართება? ის შურს იძიებს. რათა სამართლიანი დასაჯოს მამის მკვლელი და მოეღოს ამ ყველაფერს ბოლო. მოდი, ჩვენს მეგობრობას გაუმარჯოს. გამარჯობა. მე დეტექტივი კოდეკი კენაზე გახლავართ.
თემოქორძის ძმა ბრძანდებით, ხო? დიახ, მეორე, რა ხდება? რამე შეთქო ჩემს მას? That's it.